გაცემაში. ახლა კი უკვე დავუბრუნდით ჩვენს დედაქალაქს. თბილისის მერია 2015 წელს იაჯამა და საკრებულოში 2016 წლის ბიუჯეტიც გადაგზავნა. შენიშნები ორივე მიმართულებით მოვისმინეთ. მერი ნარმანია ამტკიცებს, რომ ქალაქში 9.5 მილიონი ხედაერგო მილიონ კვადრატულ მეტრამდე გზა დაიგო და საერთოდ თბილისში ცხოვრება უფრო კომფორტული გახდა. პრობლემების მცირე ნაწილი მერიაში აღიარეს, თუმცა ტრადიციულად კვლავ წინა ხელისუფლებას გადაბრალდა ბევრი რამ. ჩვენ დედაქალაქზე ვისაუბრებთ სწორედ ხელოვნელ თეორემას ამ ნაწილში. ჩვენი სტუმრები არიან ბატონი კრისტალ ინჯარაძე, საკრებულოს უმრავლესობის წარმომადგენელი და ქალბატონი სევდიე უგრეხელიძე, ოპოზიციიდან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. მოგესალმებით, ძალიან მიბალოა რომ ხართ დღეს ჩემი სტუმრები. მოდი თავიდან ზოგადად დავიწყოთ და შევაფასოთ გასული წელი. ბატონ კრისტალ, თქვენ რომ შეაფასოთ? მოდი მეც დავიწყოთ მაშინ 2014 წლის აპრილიდან, როცა ჩვენ მოვედით ახალ ხელისუფლებაში. მაშინ ბუნებრივი იყო ეს პროცესები, რაც მოყვება ხოლმე ხელისუფლების გადაბარებას. ხელისუფლების ბა უკვე ცენტრალური ხელისუფლება ბუნებრივია, უკვე დიდი ხანი ოცნების იყო, მაგრამ ქალაქში ხელისუფლების გადაბარებამ მართლაც გამოიწვია გარკვეული სირთულეები. მე მოდით არ ვიხმარ იმ სიტყვას, რასაც ხალბატონი სევდი ამბობდა, რომ იყო აქ საბოტაჟი ან მსგავსი რაღაც, მაგრამ სირთულეები, გარკვეული ახალი გუნდის შეკრა და ამ მიმართულებით ახალი თანამშრომლების მოსვლა ბუნებრივია მერიაში, იქნება საკრებულოში ახალი კომისიების შექმნა და ასე შემდეგ, ახალი ხალხის მოსვლა საერთოდ ბუნებრივად იწვევს გარკვეულ სირთულეებს. ამიტომ ის რომ 2014 წლის განმავლობაში მეორე ნახევარში ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლა, გაადგილობრივი ხელისუფლებაში მოსვლა შეიქმნა გარკვეული პრობლემები, მე ეს ბუნებრივად მიმაჩნია. თუმცა ვერ ვიტყვი, რომ 2014 წელი ჩვენმა გუნდმა არ იმუშავა, არ გააკეთა არაფერი. ჩემს აზრით, იმ სირთულეების გადალახვის შემდეგ, რაც ამ ხელისუფლების გადაბარებას მოყვა, საკმაოდ კარგად ამუშავდა გუნდი და იყო გარკვეული წარმატებები, ბუნებრივია. ორი რაც შეეხება და წინა ბიუჯეტი იყო იქ ვერ შესრულდა ბოლომდე, თუმცა ეს მარტო ჩვენი გუნდის ბრალი ალბათ ნამდვილად არ იყო, ეს იყო ალბათ წინა საკრებულოს წინამორბედით. 2014, რაც შეეხება 2015 წელს, 2015 წელში შედარებით გამოსწორდა სიტუაცია. ვეთანხმები ხალბატონ სევდიას, რომ სამწუხაროდ ჩვენ ამ წლის განმავლობაშიც გვიწევდა იგივე, ქონდა უფრო სწორედ იგივე ვთქვათ ჩავარდნილი ტენდერები, იგივე ისეთ კომპანიებთან გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლებმაც მერე სამწუხაროდ ბოლომდე ვერ მიიყვანეს თავიანთი საქმე და ამის გამო ზოგჯერ ვიწევდა, რომ გაგვეფორმებია სწორედ ერთ პირთან მოლაპარაკებების გზით ხელშეკრულებები და შემდეგ ასე დაგვემთავრებია სამუშაოები. ამაში ნამდვილად გეთანხმებით, რომ ამ ეს სირთულეები იყო ქალაქში, თუმცა ნელ-ნელა ეს სირთულეები ჩემს აზრით დაძლევისკენ მიდის. ახალი გუნდი, აი გარკვეული ცვლილებების შემდეგ, რაც მოხდა თბილისის მერიაში, ჩემს აზრით უკვე შეეტყო ქალაქს, რომ უკეთესად ამუშავდა ეს გუნდი და თუმცა ვერ ვიტყვი, რომ ის წინა გუნდიც სუდად მუშაობდა. გარკვეული წარმატებები იქაც ჰქონდა. ეხლა თლად ისეთ მნიშვნელოვანი საკადოსულება მოხდა ზოგადად მერიაში, ბევრი თანამდებობის გამოიცვალა და ამაზე ღიად არ უსაუბრიათ თქვენი გუნდის წარმომადგენლებს, მაგრამ ფაქტია, რომ მათი საქმიანობით აი სამეც კმაყოფილები არიყავით. არა, ცხადია, ეხლა მაგ ბოლომდე კმაყოფილები ნამდვილად არ ვიყავით ზოგიერთი სამსახურის უფროსებით და საერთოდ ზოგიერთი უფროსები ამ შემთხვევაში არაფერს შუაშია პრინციპში იმ ზოგიერთი სამსახურების მუშაობით და შესაბამისი მენეჯერების შეცვლა რო დადგა ის ერთ რიგში, ესეც არანაირად არ უნდა იწვევდეს გაგვირებას. გვინდოდა უკეთესად ემუშავა. იყო ეს საკითხები შიგნით კოალიციის, შიგნით გარჩევის თემაც ბუნებრივია და შესაბამისი გადაწყვეტილებებიც იქნა მიღებული და მე ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილებები ნამდვილად სასიკეთოდ იქნება. თუმცა ხალბატონ სევდიას იმაში ვერ დავეთანხმები, რომ ქალაქში არაფერი არ გაკეთებულა. 2015 წელი იყო ჩავარდნილი წელი, იმიტომ რომ გააკეთა საკმაოდ მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი საქმეები, ну მაგალითისთვის საერთოდ რო არასდროს არ იყო მიხედილი შემოერთებული სოფლები, უფრო სწორად, ну ნაწილობრივ იყო, მაგრამ იმდენად არა, რამდენადაც ამ შემოერთებულ სოფლებში შეიძლებაოდა ქალაქის შემოგარენი საკმაოდ მოწესრიგდა, იგივე წყალგაყვანების ხრივ, იგივე გზები მოწესრიგდა, თქვათ იგივე ბევრი სხვა რამის თქვა შეიძლება დაიწყო ქალაქის განვითარების გენერალურ გეგმაზე მუშაობა და ეს გენერალ საკმაოდ შორულ პერსპექტივაში დასრულდება ხა? Ну, საკმაოდ შორულ პერსპექტივაში არ ამგონია, მე მგონი საკმაოდ სწრაფად მიდის ეს გეგმა და ну, შესაბამისად, ამის გარდა ბევრი რამის თქვა შეიძლება. გასაგებია. დიახ, აი ეს როგორც შეფასებისთვის ეს ყველაფერი გასაგებია, უბრალოდ მე მინდა რომ ახლა დეტალებზე ვისაუბროთ უფრო მეტი და იმიტომ რომ პრობლემები საკმაოდ ხელშესახებია, ვიცი, ქალაქის ხოროს ყველა მოქალაქისთვის. შევდებ ბატონ ქრისტიან, თქვენც რომ გითხრათ განწონების მარტო ეს მართა ხალხოსებდა აღნიშნა რომ თან რაღაც სასაცილო იყო მე და ესეთი იმორსული გადაცემის თემაც კი ახლა მილიონი ხის თემა თქვენ აი ხალხო ხელმწიფებაში ხართ დიდი ხანია ჯერაც რომ მილიონი ხე დაიგובה მართლა თბილისში აემო ასეთი რაღაც არ დაიგובה მე ნამდვილად ჯერა რომ შეიძლება მილიონი ხის დარგვა მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ თავი ის არის რომ მე მილიონმა ხემ გაიხაროს და შემდეგ მართლა გამწონებული ქალაქი მიიღოთ. მთავარი ალბათ ეს არის. მე მაინც დაუბრუნდები იმას, რომ აი იჩეხებაო ქალბატონი სევდი ამბობს და თუმცა თვითონ ქალბატონმა სევდი ამაც აღნიშნა, რომ იმდის გაკეთება აუცილებელი არის, რომ ნო სასტრაფოთ არასასტრაფოთ როდესაც არა, გზის ოღონდ ამ ხერდი ახლა იყო გზა ვიცი და ქალბატონი სევდი ამბობს 30 მეტრიანი სიგანე სიგანე თავი ალბათ ახლა შეიძლება აქ პარამეტრებზე ნამდვილად ალბათ შეიძლება კამათი, თუმცა ნუ თუ იმას გავითვალისწინებ რა ტემპით ხდება განაშენიანება იმ ზემო სოფლების, ამ შემთხვევაში ალბათ იქ მართლაც ნორმალური და კარგი გზა არის, არის საჭირო ბუნებრივი ამას მეც ძალიან წუხარი ხების და ჩეხვაძე და იმედი მაქვს მაქსიმალურად რეისი გადარჩენა შეიძლება შეეცდებიან და გადაარჩენენ. და რა შეეხება ამ გზის უშუალო კავშირს კავშირს უშუალო პანორამა თბილისთან ამ შემთხვევაში ნამდვილად თბილისი ეთანხმები. არა, მაგას ეთანხმებით, მაგრამ ამ გზის პირდაპირი კავშირი პანორამა თბილისთან ამ შემთხვევაში ნამდვილად ბატონ დავით დავეთანხმები, როცა მან თქვა, რომ ეს პირდაპირ კავშირში ნამდვილად არ არის პანორამა თბილისთან და მე არა არ ამგონია, არ ამგონია რომ არა ის გზა აუცილებელია და არ ამგონია რომ ეს გზაც როდესმე დაიხუროს და აქეთ მოძრაობა შეწყდეს. მე ვფიქრობ რომ ორივე გზა გამართულად იმუშავებს, თუ მართლაც იქ შევთანხმდებით და ეს პანორამა თბილისის მშენებლობა შევთანხმდებით, რა თუ დამტკიცდება ეს პროექტი და დაიწყება საბოლოოდ იქ მუშაობა პანორამა თბილისის, ნუ ბუნებრივია იქ. თქვენი აზრი როგორია პანორამა თბილისის? ჩემი აზრი პანორამა თბილისთან თავდაპირველი პროექტი შემართული რო გითხრათ ძალიან მეც არ მომწონდა. ეხლა ეხლანდელი პროექტი შედარებით ნებრივია უკეთესია და ალბათ მისი განხორციელება არ იქნება ცუდი ქალაქისთვის. ოღონდ მე გულისხმობ სწორედ მთის ნაწილზე რაც არის, რაც უშუალოდ ქალაქ ძველი თბილისის ნაწილში უნდა განხორციელდეს, იქ ალბათ არის რაღაც კითხვები და ნუ ამ კითხვებს უნდა გაეცეს საბოლოოდ პასუხი სანამ ეს პროექტი. აქ გასაგებია რომ კითხვები შეიძლება ყველა პროექტის მართლობთ იყოს, მაგრამ ანუ თარი მზაობა იგივე თუნდაც მერიის მხრიდან რომ ამ კითხვის პასუხი გაეცეს. ჩვენ საკმაოდ ხის პასუხები გვესმის ხოლმე ამ შემთხვევაში, რომ პანორამა თბილისი უბრალოდ კარგია თბილისისთვის და საჭიროა. არა, პანორამა თბილისი ალბათ საჭიროა. კიდევ ერთხელ ვამბობ, უფრო სწორედ აი ეს ინვესტიციები, რაც იქ უნდა ჩაიდოს, ალბათ ნამდვილად საჭიროა თბილისისთვის. ის რაც ჩვენ ნახეთ რა პროექტი საბოლოო ვარიანტი, რაც იყო, ну, საკმაოდ მიმზიდველი ცენტრი შეიძლება იქ გაკეთდეს გარკვეული გარკვეული ბიზნეს ფორუმებისთვის, გარკვეული რაღაც ღონისძიებებისთვის, მაგრამ თავი არის კიდევ ერთხელ ამის თქმა მინდა, რომ ეს ჩაჯდეს იმ
კომპლექსში მთლიანად და ნუ მაქსიმალურად ნებისმიერი ინვესტიცია, ნებისმიერი გაკეთებული საქმე საბოლოო ჯამში რაღაც ხის მეჭრასაც მოითხოვს და ნუ გარკვეულ დისკომფორტს აქვს ძველ სიტუაციაში, სტატუს ქოში, მაგრამ ნუ ეს უნდა მოხდეს მაქსიმალურად ისეთნაირად, რომ ამან რა შეიძლება ნაკლები ზიანი მიაღოს. აი, გასაგებია, განვითარდებოდა ქალაქებს ერთგულთნებოდა, მაგრამ უნებია. ეს გამოთქვი ასეთი მოსაზრება, რაც ახლა ბატონმა ტვისტან მოგზანა, ქრისტი რაღამ ჩამქოლეს, როდესაც ვაკის პარკის უკან ბუდაპეშტი სასტუმრო შენდებოდა და ეს პროექტი გაჩერდა და ახლაც გასაჩივრებული არის, იქ მოიჭრა 9 ხე, საიდანაც 5 იყო თვითნაყარი. და ესე იგი ჩვენთვის რაც არ შეიძლებოდა ის ახლა შეიძლება, ახლა 600 შეიძლება მოიჭრას ამ მიზნით. ამაშია საქმე, არათანაბარ მიდგომაში. ჩვენ ვამბობთ რომ ხელისუფლებას აქვს სრულად არათანაბარ მიდგომა და განსხვავებული დიფერენცირებული ყველაფერი რაც არ შეიძლებოდა ჩვენთვის და ვაქცევდით და ბოროტება იყო, ახლა არის სიკეთე. აი ამაშია საქმე. იგივე ავიღოთ მაგალითად თაზა წამოწმული ვთქვათ მილები. მე არ მომწონდა მაშინაც რო აშენდა შევარდნაც პერიოდში აშენდა ნამდვილად ახლა მაგას ჩვენ ვერავინ დაგვაბრალებს და წამოწვენილ მილებზე ესე ვთქვათ რიყეზე რომელიც 400 მეტრზე უნდა მივახლოვდა 500 რო დაინახო და ეს კიდე გეჩხირება თვალში გადგას თავზე და გრგუნავს უბრალოდ იმით რომ ზემოდან არის ხო და აი ვისა მოსწონს ვისა არ მოსწონს არის უბრალოდ ინდივიდუალური ერთი შენიშნობები თუ შეიძლება ხალხო თუ რა თქმა უნდა გეთახმებით რომ რაღაცები ხდება ახლაც ისეთი რაც არ არის მისაღები სამწუხაროდ ხდებოდა თქვენ ხელისუფლების დროსაც წინა ხელისუფლების დროსაც არა აი ისეთ მაგასთან რა ხა თქვენ დარწმუნებული ვარ რომ ამას თქვენც ასე ფიქრობთ რომ იყოს ესე რომ ვიღაც გვეუბნებოდეს ჩვენ საკრებულოს სხდომებზე როდესაც კამათია როდესაც მერია მოდის ან როდესაც ნარმანია რაღაც კომენტარს აკეთებს რომ იმ ხელისუფლება ეს გააკეთა მაგრამ ეს თუნდაც გააკეთა ან არ ვარგოთ ან ეს არ უნდა გააკეთებინა მე ადვილი მისაღები იქნებოდა ეს ყველაფერი ობიექტურობასთან გვექნებოდა საქმე მაგრამ აი წელიწად ნახევარია ბატონოსთან მე თუ ტყუი გამახსენეთ და მე გეტყვით როდის იყო ეს როდესაც თუ ოდესმე ნარმანიას პირიდან ან რომელიმე საკრებულოს წევრის პირიდან მათ შორის თქვენგან ჩვენ მოგვესმინოს რომ თქვენ ეს გააკეთეთ ამაზე ხომ არ ვამბობთ ეს კარგი იყო რომ გააკეთეთ მაგრამ აი ეს ცუდი იყო ეს ახლა ეს ან არ გააკეთეთ საერთოდ ერთადერთი შემთხვევა იყო მე გეტყვით დავკეცება როდესაც იყო ბატონ დიმიტრი ქუმსიშვილის მე დაუსვი კითხვა ერთადერთი კითხვა რაც ფონდა კარდინალურმა აი 9 წლის განმავლობაში თუ განხორციელდა ამ ქალაქში რაიმე პროექტი სამ პროექტს მაინც დამსახურებთ რომელიც მოსაწონი და მისაღები არის თქვენთვის იმანაც კონკრეტულად კი არ დასახელა თქვა სამს არა ქალაქოს ერთია ბევრი შემძლე დავასახელო ასეთიო ეს იყო სულ გაზით ამობლიჭო კაც სიტყვები ის ვიცემერიც იყო რამდენი ორი თვე და წავა მე ეხლა გადაცემის ფორმატი რამდენად იძლევა ამის საშუალებას არ ვიცით, რომ მე შემიძლია ძალიან ბევრი რამეზე ვისაუბრო, რაც თქვენი ხელისუფლების დროს ნამდვილად ძალიან კარგი გაკეთდა და ეს ვიცი, შეგიძლიათ, მაგრამ თქვენ არა ვისაუბრეთ, არა, მე უძლებაც მაქვს. არა, ეხლაც ვიტყვი და თუ გნებავს და მე რაც ვიტყვი და ასე რომლებს და ამხანად მე ისე მე მგონია რომ ახლა ეს გასაგებია ეს სფეროს შეიძლება კაცებს კარგი მოსასმენი იყოს მაგრამ გზების პრობლემაზე მინდა რომ ვისაუბროთ და ეს ისეთი მნიშვნელოვანია და ბევრ თბილისელს აწუხებს ბატონი ნარმანი ამტკიცებს რომ 1 მილიონ კვადრატმეტრამდე გზა დაიგო თბილისში თუმცა გზების პრობლემა თვითონ ქალაქში სერიოზულად დგას და რატომღაც უფრო და უფრო შესამჩნევი ხდება ყოველდღურად თქვენ როგორ შეფასებთ ამ მიმართულებით პოლიტიკას თბილისის მერის პოლიტიკას საწარმოებს გასული მოდით შევხედოთ ეს სიტუაციას რაც ხდებოდა ამ 2015 წლის განმავლობაში თბილისში. მართლაც ძალიან ბევრი გზა დაიგო. ახლა ეს არ მოგეჩვენოთ რომ მეც რაიმე ზედმეტად ვამბობ. გავხსენოთ უნდა თბილისის ზღვის შემოვლითი გზა, ხო? ახალი თანამედროვე ტექნოლოგიით გაკეთებული გზა. ზუსტი კილომეტრაჟი ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ 12 კილომეტრამდე გადაიზიდა გზა გაკეთდა. შემდეგ უშუალოდ ოლიმპიურ სოფელში გაკეთებული გზები და თუნდაც ის მოასფალტებული ეზოები და ის სიტუაცია, რაც ოლიმპიურ ინფრასტრუქტურას უკავშირდება, ხო? უშუალოდ ქალაქში, ცენტრში, სამწუხაროდ ეხლა ეს ისეთი გზებია, რომელიც კიდე არის რამდენიმე მაგალითი
მოვანა კიდე შეიძლება, მაგრამ სამწუხაროდაც ისეთ ადგილებზეა, რომ სადაც ყოველ დღე არ უწევს ქალაქის შემცხოვრებს და ბევრ ადამიანს გავლა. და ამიტომ ეს ნამდვილად არ ჩანს. და ჩანს სამწუხაროდ ის, რაც ხდება მაგალითად თუნდაც გაგარინის მოედანზე, მაგრამ ეს გზა, რომელიც თვათ ვერ დასრულდა დროულად, თუმცა აქ კიდე ერთხელ მინდა თქვა, რომ ეხლა უკვე ეს სამუშაოები ნამდვილად მიდის ბოლოსკენ და მე იმედი მაქვს, რომ ახლო მომავალში მთლიანად მოწესრიგი იქნება, სანამ ახალ წყინვეები დაიჭერს და ძალიან გაფუჭდება ამინდები, ვფიქრობ და ამის პირობაც გვაქვს ქალაქის სამსახურებიდან, რომ მოესწრება ყველანაირი სამუშაოების დასრულება და ქალაქი ზამთარს შეხვდება მომზადებული. თუმცა გეთანხმებით და ქალბატონო ასევდია მათ თქვა, რომ ზაფხულში მტვერი და ცუდი სიტუაციები გზაში, გზებზე იყო ეს ნამდვილად. ამის მიზეზები ნამდვილად იყო რამდენიმე ტენდერის ცუდად ჩატარება, გნებავთ თუ შემდეგ იმ გამარჯვებული კომპანიების მიერ ცუდად საქმის შესრულება და სამწუხაროდ იქ ქონდა შემთხვევები, როცა იძულებული გავხდით, რომ მოგვეხსნა ზოგიერთი კომპანია ტენდერიდან, გნებავთ სამუშაოები გადაგვებარებია სხვა კომპანიებისთვის, იგივე ერთპირთან მოლაპარაკებების გზით. აქ იყო ნაწილობრივ ობიექტური მიზეზები, იყო ნაწილობრივ სუბიექტური მიზეზებიც, ბუნებრივია. გასაგებია, ბატონო, ქავთუსებია თქვენს, რომ გუჩხათ გზების მდგომარეობასთან დაკავშირებით, ეს თქვენი თავარი საქმე. ქიმერა, ეს არის ქიმერა. ამას მე მგონი ვერ გაიგებს ვერავინ, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ვფიქრობთ და ვერ ამოგეხსნია, როგორ შეიძლება მოხერხდეს, რომ ცოტა დადიანის ქუჩა 8 და 9 თვის განმავლობაში იყოს გადათხრილი და ეს მიცემული იყო ეს ისეთ კომპანიისთვის, რომლისთვისაც ეს ქუჩა საერთოდ იყო პირველი, მანამდე ასფალტი მას არასდროს არ დაერგო. როგორც იქნა დაიგო ეს ქუჩა და ეხლა იმ კომპანიას პირდაპირ მოლაპარაკებით, ესე იგი პირდაპირ შეხედვით, მისცეს 2 მილიონზე მეტი თანხა თევდორე ღვთულის ასევე თვეობით გადათხრილი ქუჩა რომ დააგოს, მაშინ როდესაც ის ასე დააგვიანა. ახლა ვერ ვიგებთ, იცით, ისწავლა უკვე დადიანის გადაგების დროს და იმიტომ თუ როგორ. ასევე ამოუცნობია და მე მოქალაქეები მეკითხებოდნენ წერეთლის პროსპექტი და თამარაშვილის ის მონაკვეთი გადასახვევი, რატომ მოიფრიზა და რატომ მიიღებოდა თავიდან, როცა იქ პრობლემა არ იყო, იყო ასფალტი მშვენიერი, ვინ ჩასვა, რა იყო კორუფციის საგანი, ხომ არ იყო სფერო, იმიტომ რომ თუ არ იყო საჭირო, ხო არ ვიცი, გრამსისკეზე დაიგო ის ასფალტი, გრამსისკეზე მოიფრიზა, აი ამიტომ ბლური იყო და ირწყვებოდა, გახსოვთ ესე იგი ესეთი თემა ძალიან საინტერესო. ხშირად ამოუცნობი ხდება, რატომ იგება ეს ქუჩა საერთოდ დასაგები რომ არ იყო მოსახლეობის თვალსაზრისით, რატომ არ იგება და თვეები რომ გრძელდება რაღაცის დაუგებლობა და მე იმ კომპანიას რატომ კიდევ ენდობიან და კიდევ აძლევენ სამუშაოს. გამოუცნობია ავჭალის ხიდი ავანსად, რატომ მეცად 1,700,000 აპჯანის ხმის გასაგებად კომპანიას, რომელსაც არ შეასრულეს 400,000 დახარჯა და ეხლა მოხსნეს ის ამ ხელშეკრულებიდან ჩახსნეს, ვინ დაუბრუნებს ქალაქს 1,300,000. იცით, ეს არის მართლაც გაუგებარი ტენდერების ჩახსნა, როგორ ხდება, ხდება, შეიძლება მოხდეს, მაგრამ 3 და 4 კომპანიამ რომ მიიღო დისკვალიფიკაცია, ეს ნიშნავს, რომ შერჩევა ხდება არასწორად, კრიტერიუმები იყო არასწორად, გამოცხადება იყო არასწორად, ეს არის მერიის ცუდი მუშაობა და მე მინდა აქვე დავძინო, რომ ეს მერიის ცუდი მუშაობა არის მთავარი პრობლემა, რომელზედაც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, ჩემს აზრით, მე არ ვიცი თქვენ გაქვთ თუ არა კითხვა და ეს თქვენ რომ კადრებზე ბრძანეთ, რომ შეცვლილება იყო კადრების, ბატონ ტრისნას თავისთავად წამოწდა, ესე გამოვიდა, რომ დიახრობ თუ არ ვყავთ ყოფილი, კიდე შევცვალეთო. თქვენ გაგიგიათ, რომ რომელიმე მათგანი მოეხსნა და რამე ცუდი მუშაობისთვის გაეშვა? ხომ არ გაგიგიათ, არ საზღოდებას გაუგია. იყო ორჯერ ისეთი მომენტი, რომ 6 ვაკანსია იყო მთავრობის წევრებზე თბილისის მერიაში. ეს ადამიანები თავისით პანტაკუნდით მიდიოდნენ. რატომ რა ხდება? აღარ უნდათ მუშაობა, სად გაიქცნენ? შესანიშნავი სტრატეგია დაწერა ბიზნესი ორგობიანმა. კი ბატონო, თუ დაწერა შესანიშნავი სტრატეგია, სად გაიქცა მე? რატომ წავიდა? ეს ზედამხედველობის სამსახურის უფროსი, სად წავიდა, რატომ წავიდა? თუ არაფერი არ დააშავა, რატომ გაუშვეს თუ დააშავა? ვითხრა და ასე შემდეგ. ეს კითხვები ჩდება და ამიტომ ვამბობთ, რომ მე ვერ მუშაობს. და ამიტომ ვამბობთ, რომ მე ვერ მართავს იქ სიტუაციას.
Film strebat ga ugzamnu chuen-chueni surule meris da es uko megoni sazgadobitsvis kargat aris tsnobili es iqo davalkhalpasian meris mosapsakhtanamshrovlebisatvis khalpasis momateba 20%-iani matsoris iqo mtsgholebi mezoveebi montiorebi avtobusis mtsgholebi sabavsho bagapagis personali da ase shemdeg razedats ar vitsit jer tsulebas velodebit mains imets arkvargavt rom ikneba imetom rom chuen khonda shekhvedra bagebis agentostan da ხეთო მიკი მუხსი იყო სახელფასო ზრდა, მაგრამ არ იყო იმდენი, რამდენსაც ჩვენ მოვითხოვდით. ჩვენ ვითხოვდით უფასო მგზავრობას სოციალურად და დაუცველებისთვის, სკოლის პედაგოგებისთვის, სტუდენტებისა და მას პენსიონერებისათვის, იმიტომ რომ ამ ადამიანებს უჭირთ, იმიტომ რომ ლარის ინფლაცია მოხდა საშინელი, იმიტომ რომ რესურსები გაძვირდა და იმიტომ რომ თვითონ ის ტრანსპორტი, რომელიც ახლა დადის 2 წლის წინ, რომ ჩვენ და გვეყიდა და არ გვაყიდინა ქართული ოცნების უმრავლესობა საკრებულოდან ავტობუსები ძალიან დაზიანებულია და მართლაც უფასო უნდა იყოს ამ ხალხისთვის იმ ავტობუსების გზავრობა. ჩვენ ამავე დროს ჩვენ ინფრასტრუქტურული კონკრეტული პროექტები გვაქვს წარგენილი, სად რა არის გასაკეთებელი, სად პანდუსი, სად ხიდი, სად გვირაბი საცობებისგან ქალაქის განსაცვირთად. ვინაიდან საცობებისგან ქალაქის განსაცვირთა ეს არის და მუდმივად უნდა იყოს ქალაქის მერის ზრუნვის საგანი და ის უნდა იყოს ერთდროულად ტრანსპორტის, სამსახურის, ურბანული დაგეგმარების და კეთილმოწყობის სამსახურის სამუშაოები ისე დაგეგმილი, რომ ეს საცობებს მუდმივად თუ არ ვებრძოლეთ, ის ყოველთვის მოიმატებს. მუდმივად ებრძვი და შეიძლება ერთ ადგილზე იყოს, მაგრამ თუ არ შეებრძოლები დაგახრჩობს. გასაგებია. ბატონო წესა, მოდი ხენს რომ შეაჯამოთ და ამეთ შეგვიძლია დავასრულოთ.
გამოიწვია. ხო 2016 წლის ბიუჯეტი უკვე შემოტანილია საგრაბლოში. თქვენ ნახეთ ბატონო? ა ვერ მოვასწარი ნახვა, მაგრამ რაღაც გარკვეული დეტალები რა. 7-ზე არისო. 7-ზე არისო. არ ვიცი უფრო სწორად ზუსტად რა დროს შემოვიდა, მაგრამ უკვე ვიცი გარკვეული პარამეტრები და შემიძლია გითხრათ რომ გარკვეული ის შენიშნები რაც გახსოვთ ალბათ რომ უმრავლესობასაც ჰქონდა გარკვეული შენიშნები, თქვენაც ჰქონდათ უმრავლესობის სხვადასხვა ფრაქციებს სხვადასხვა შენიშნები ჰქონდათ და ნაწილი მე როგორც უყურებ რაც მოასწარი და გავიგე ნაწილი გათვალისწინებულია და კერძოდ შემიძლია გითხრათ ძირითადი მომენტები რომ ერთ-ერთი ბიუჯეტი გაზრდილია დაახლოებით 5 მილიონი 5 მილიონი 815 მილიონამდე შესაბამისად აი რაც შეიძლება ახლა რაც უცებ ნახე და არიცხლებები ახლა ის უცებ გეტყვით საფასების მოხმობა დაიკლო მე საინტერესო ფონდი თქვა შემცირებულია 1 მილიონი ნახევარი გზების მოვლა შეკეთება არის გაზრდილი 2 ნახევარი ბინათ ესა ბინათ შენებლობა და ავარიული შენობები გახსოვთ ცოტა იყო და 3 მილიონით აგადილი კეთილმოწყობაა გაზრდილი ეკოლოგიაზეა მომატებული თანხები ასე რომ ნუ რაღაც ნამდვილად იმ პროექტთან შედარებით რაც იყო უკეთესობაა ის ჩვენი შენიშნებით გათვალისწინებულია მე იმედი მაქვს რომ თქვენი შენიშნები რაც შეიძლებოდა რისი გათვალისწინებოდა ისიც გათვალისწინებული იქნება და ვფიქრობ რომ ნორმალურ ბიუჯეტს მივიღებთ გასაგებია ამ ეტაპზე დავასრულოთ გადაცემა ამიტომ მე თქვენ გპირდებით რომ უკვე ბიუჯეტზე დამტკიცდება მე კიდევ შევიკრიბოთ და უფრო დეტალურად ვისაუბროთ ბიუჯეტის პარამეტრებზე ნახავთ უფრო დეტალურად კი ბატონო ამით გადაცემის ეს ბლოკი დასრულებულია ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით დარჩით ჩვენთან კარგად მომდევნო